დედაქალაქის სიახლოვეს, თავისუფლების მოედნიდან 7 წუთის სავალზე მდებარეობს წავკისის ველის ურბანულად განვითარებული ტერიტორია, რომელშიც 200-ზე მეტი ოჯახი მუდმივად ბინადრობს. წავკისი პარკი ზღვის დონიდან 820 მეტრზე მდებარეობს, რაც მის გარშემორტყმულ მწვანე ზოლთან ერთად გაძლევთ საშუალებას დატკბეთ თბილისზე პანორამული ხედებით. წავკისი პარკი იზიარებს ყველა იმ უპირატესობას, რომელიც წავკისის ველს გააჩნია. ეს არის დაცული გარემო საკონტროლო გამშვები პუნქტით, მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა და გამწვანებული სივრცეები. თაუნჰაუსებს გააჩნია საკუთარი ავტოფარეხი, ზამთრის ბაღი ინტეგრირებული სამზარეულოსთან, ფართო ტერასები და ბოლო სართულზე საკუთარი აუზი გადახურული თანამედროვე პერგოლებით. წავკისის პარკი თანამედროვე საცხოვრებელი კომპლექსია, რომელიც შენდება უმაღლესი ხარისხის მასალებით. თაუნჰაუსები ბარდება მწვანე კარკასის მდგომარეობით. რაც მოიცავს ორშრიანი ალუმინის ენერგოეფექტურ კარ-ფანჯარას, იტალიური წარმოების გათბობის მილებს, ესპანური გრანიტით მოპირკეთებულ ტერასებს, კედლების თბოიზოლაციას, უმაღლესი ხარისხით დაქსელილ ელექტრო და წყლის სისტემებს. მშენებლობის ბოლო ეტაპი აქტიურ ფაზაშია. ამ ეტაპზე მიმდინარეობს შიდა მოპირკეთება, სარემონტო და ფასადის სამუშაოები. პროექტი სრულდება მიმდინარე წლის მაისში. წავკისი პარკი არის თანამედროვე ცხოვრების რიტმზე მორგებული კერძო საცხოვრებელი სახლი. აქ მობინადრეს ნაკლები საზრუნავი აქვს სახლის მოვლაზე, მაგრამ სარგებლობს ყველა იმ უპირატესობით, რომელიც კერძო სახლს გააჩნია.